25 ყოფილი თანამშრომლების სარჩელი მაუწყებლის წინააღმდეგ ნაწილობრივ დაკმაყოფილდა ეკატერინე დავითაძე არხზე მუშაობას პროდიუსერისა და სუფლიორის ოპერატორის პოზიციებზე ვეღარ გააგრძელებს. მოსამართლე ირმა ტოგონიძის განმარტებით პოზიციები, რომლებზეც დაბრუნებასაც დავითაძე ითხოვდა, რეორგანიზაციის შედეგად გაუქმებულია, ამიტომაც მისი მოთხოვნა სამსახურის აღდგენის ნაწილში არ დაკმაყოფილდა. მაუწყებელს მის მიმართ მხოლოდ კომპენსაციის გადახდა დაევალა. TV25 მოსამართლემ რუსლან დავითაძის მთავარი ოპერატორის თანამდებობაზე აღდგენა დაავალა. მისი მეორე მოთხოვნა კი მძღოლის პოზიციაზე აღდგენის თაობაზე არ დააკმაყოფილა. გასაჩივრებს თუ არა სასამართლოს გადაწყვეტილებას ტელევიზია? საკითხი იურისტებთან ერთად განიხილება. მოსარჩელე მხარე კი სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების გასაჩივრებას გეგმავს. როგორც ერთი ისე მეორე თანამდებობა ამ მომენტისთვის არ არსებობს. TV25 და სასამართლო არ არის უფლებამოსილი მიუთითოს დამსახურებას, თუ რომ თანამდებობაზე აღადგინოს იმ პირობებში, როდესაც თანამდებობა რეალურად არ არსებობს. აღდგენის ნაწილში ეკატერინე დავითაძეს ორივე თანამდებობაზე ერთხელ უარი, თუმცა იმის გამო, რომ ბაცილად ჩაითვალა გადაწყვეტილება განთავისუფლების შესახებ და ვერ მოხერხდა მისი აღდგენა თანამდებობაზე, მას მიეცემა კომპენსაცია სასამართლოს მიერ დადგენილი ორდენები. რაც შეეხება რუსლან დავითაძის ნაწილში, მთავარი ოპერატორის პოზიცია არსებობს დღეს TV25-ში, ეს გამოიკვეთა და დადგინდა სასამართლო განხილვის დროს. შესაბამისად, მისი აღდგენა იმ თანამდებობაზე სასამართლომ ჩათვალა კანონიერად. რაც შეეხება მძღოლ ოპერატორის თანამდებობაზე მის აღდგენას, ვერც ამ შემთხვევაში ვერ შევა სასამართლო დამსახურების კომპეტენციაში და ვერ მიუთითებს მას, რომელი უნდა დატოვოს ან რომელი უნდა გაუშვას თანამდებობიდან. ამდენად ამ თანამდებობაზე, ამ ნაწილში აღდგენაზე მას უარი ეთქვა. მათ შეეხება მთავარი ოპერატორის თანამდებობაზე, იგი აღდგენილია და მას მიეცა გადაწყვეტილება იმ თანამდებობრივი სარგოსოდენობით, რომელსაც ის იღებდა მთავარი ოპერატორის თანამდებობაზე ყოფნის დროს. პრინციპში შეიძლება ვთქვათ, რომ გადაწყვეტილება სამართლიანია. ერთ ვარიანტში, რუსლანის ვარიანტში, პრინციპში აღდგენილია და სასამართლომ თქვა, რომ არასწორად მოექცა მენეჯმენტი ტელევიზიის, რასაც პრინციპში მეც ვადასტურებ და ყოველთვის ვეუბნებოდი, რომ არასწორი გადაწყვეტილება იყო, გამომდინარე იქიდან, რომ კრებაზე შესაძლებელია შეუძლია ნებისმიერ თანამშრომელს კითხვა დაგისვას მენეჯმენტს და მენეჯერს, და ამის გამო სამსახურიდან გაჩვებოდა დათხოვნა. მე ვფიქრობ, არასწორია და ასე ვთქვათ, ნაწილობრივ სამართლიანობა აღდგა და ისევში ვფიქრობ, რომ უნდა დაუბრუნდეს თანამშრომელი თავის ადგილს და გააგრძელოს მუშაობა, როგორც მუშაობდა. და ასე ვთქვათ, ბოლომდე კმაყოფილი პრინციპში არ ვართ, იმიტომ რომ მეორე მხარე ეკას შემთხვევაში რაღაც გაუგებარი გადაწყვეტილება, მაგრამ იმედი მაქვს, ალბათ გაასაჩირებს და მიაღწევს თავის შედეგს. მოსამართლემ დაადასტურა ის გარემოება, რასაც ჩვენ პირველი დღიდან ვადასტურებდით, ვამბობდით ამ დავის დაწყებისა. კერძოდ ის გარემოება, რომ მთელი ეს რეორგანიზაციო პროცესი იყო ფორმალური ხასიათის, ამიტომაც ბათილად იქნა ცნობილი ჩემ მარწმუნებლებთან ხელშეკრულების შეწყვეტის შესახებ შესაბამისი გადაწყვეტილებები, თუმცა ჩვენი სასარჩელო მოთხოვნა არ დაკმაყოფილდა აღდგენის ნაწილში, ნაწილობრივ დაკმაყოფილდა უფრო სწორად რუსლან დავითაძისა და საერთოდ არ დაკმაყოფილდა ეკატერინე დავითაძის ნაწილში. ამ ნაწილში ჩვენ სასამართლო გადაწყვეტილების სულისკვეთებას არ ვეთანხმებით და კანონით დადგენილი წესით ვაპირებთ მის გასაჩივრებას ქუთაისის სააპელაციო სასამართლოში. სასამართლო გადაწყვეტილება სავარაუდოდ გავასაჩივრებთ სარჩელი დაკმაყოფილების ნაწილში. კონკრეტულად აი გადაწყვეტილების, დასაბუთებული გადაწყვეტილების ჩავარების შემდგომ ტელევიზიის ადმინისტრაციასთან შეთანხმებით